ეს არის მეორე და ფინალური ნაწილი თემაზე, სმარტფონის სწორად შერჩევა. პირველი ნაწილი შეგიძლია ნახო აქ. ერთნაირი მონაცემები ნიშნავს ერთნაირ სიმძლავრეს. რა შეიძლება იყოს ამაზე ლოგიკური? სამწუხარო ძალიან ბევრი რამე, იმიტომ რომ ეს საერთოდ არ არის ესე. მაგალითად, შეიძლება ავიღოთ ორი სმარტფონი, რომლებიც არიან, ნუ სხვადასხვა მოდელები, მაგრამ შიგ თავსი და მონაცემები აქვს ზუსტად ერთი და იგივე და იდენტური. ამ სმარტფონებმა შეიძლება რაღაც მძიმე თამაშის გახსნისას დასაწყისში მოქცეს 2.90 FPS-ი, ხოლო რაღაც დროის 5-10 წუთის გასვლის შემდეგ ერთზე იყოს 40 FPS-ი, მეორეზე კი 80. რატომ შეიძლება მოხდეს ესე? საქმე იმაშია, რომ ნებისმიერი კომპონენტი, რომელსაც აქვს სმარტფონის სიმძლავრეზე გავლენა, იქნება ეს ვიდეო ჩიპი, პროცესორი თუ არა აქვს მნიშვნელობა, მოიხმარენ დენს. რახან დენს მოიხმარენ, ესე იგი ხურდებიან. და მათ აქვს ტემპერატურები, რომლებზეც შეიძლება რომ გადაიწვან. იმისთვის, რომ კრიტიკულ ტემპერატურებზე არ გადავიდნენ და არ შეექმნათ მათ სიცოცხლეს საფრთხე, ზრუნავს გაგრილების სისტემა, მაგრამ თუ გაგრილების სისტემა თავს ვერ ართმევს კარგად თავის მოვალეობას და რაღაც კომპონენტის გადაწვას მაინც ემუქრება საფრთხე, ირთვება სხვა თავდაცვითი მექანიზმი. ეს თავდაცვითი მექანიზმი აკეთებს იმას, რომ ამცირებს, ნუ მაგალითად, პროცესორზე დენის მიწოდებას. რამდენი პროცენტითაც შეამცირებს დენის მიწოდება, იმდენი პროცენტით დაიკლებს სამუშაო სიხშირე და იმდენივე პროცენტით დავარდება ბუნებრივია მისი სიმძლავრე. ამ მიზეზით სიმძლავრის ვარდნას ეწოდება ტროტლინგი და ტროტლინგის დონე სხვადასხვა სმარტფონში არის სხვადასხვა. რა თქმა უნდა, ეს არის დამოკიდებული გაგრილების სისტემაზე. შეიძლება 40 და 60%-იც კი იყოს ტროტლინგის დონე და რაღაც დროის შემდეგ, რაც მოწყობილობა დაიტვირთება და აქტიურად იმუშავებს, ამდენივე პროცენტ სიმძლავრეს დაკარგავ. ასე რომ, თუ ეს მომენტი შენთვის მნიშვნელოვანია და არ გინდა სიმძლავრე დაკარგო დიდი ნაწილით, თუ სმარტფონს აქტიურად იყენებ, შეძენამდე აუცილებლად გადაამოწმე იმ სმარტფონების ტროტლინგ ტესტების შედეგები, რომლებიც ყიდვასაც განიხილავ, ან შეგიძლია უბრალოდ იკითხო ჩვენს Facebook ჯგუფში, რომლის ლინკიც რა თქმა უნდა არის ვიდეოს აღწერაში. თუ არ გინდა საბანკო ბარათები ჯიბით ან საფრულით ათრიო და გირჩევნია ისინი დაამატო შენ სმარტფონში, რომ უშუალოდ სმარტფონის დახმარებით გადაიხადო ტერმინალებზე, სმარტფონი შეძენამდე დარწმუნდი, რომ მას აქვს NFC-ის მხარდაჭერა, წინააღმდეგ შემთხვევაში შენ ესეთი შესაძლებლობა ვერანაირად ვერ გექნება. სმარტფონები 5G-ის მხარდაჭერით მასიურად შემოვიდა ქართულ ბაზარზე, მაგრამ ჩემრჩევა იქნება 5G დაიკიდე და ყურადღება გაამახვილე სხვა კომპონენტებზე. 5G-ი საქართველოში არ გვაქვს, უზარმაზარი ალბათობით მინიმუმ 1 წელი მაინც არ გვექნება და რომც გვექნეს, ესეთი სისწრაფე დარწმუნებულია თითქმის არავის არ ჭირდება. მე პირადად მაქვს სმარტფონი 4.9G-ის მხარდაჭერით, ჩემს ოპერატორსაც აქვს ამავე ქსელის მხარდაჭერა, მაგრამ მუდმივად ვამუშავებ ჩემს სმარტფონს 3.5G-ის მიღების რეჟიმში, იმიტომ რომ ეს სისწრაფე არის ჩემთვის საკმარისზე მეტი და ესეთ რეჟიმში მუშაობისას ჩემი სმარტფონი დატენვიდან დატენვამდე ბევრად უფრო დიდ ხანს ძლებს. ძალიან მაინტერესებს შენი აზრი ამ საკითხზე, თუ რა თქმა უნდა არ ხარ ბილაინის აბონენტი, დაწერე კომენტარებში. ითვლება, რომ მაღალი რეზოლუცია ყოველთვის არის უკეთესი, მაგრამ არის რო? თუ პირველად გაიგე რეზოლუცია, მოდი უცებ გავერკვეთ, ნებისმიერი ეკრანი შედგება პატარ-პატარა მანათობელი წერტილებისგან, რომელთა ერთობლიობაც როგორც მოზაიკა ქმნის და გვაძლევს გამოსახულებას. რეზოლუცია კი გვეუბნება იმაზე, თუ რამდენი პიქსელია განთავსებული ეკრანის ჰორიზონტზე და რამდენი ვერტიკალზე. რაც უფრო მეტია პიქსელების რაოდენობა, მით უფრო მჭიდროდ არიან ისინი ერთმანეთთან, მათი თვალით დანახვა ხდება უფრო რთული და შესაბამისად გამოსახულება არის უფრო მკაფიო. იმისთვის, რომ გავიგო რამდენი პიქსელია ეკრანზე, საკმარისია ჰორიზონტზე და ვერტიკალზე პიქსელების რაოდენობა გადავამრავლო ერთმანეთზე, მაგრამ თუ მაქვს ორი სმარტფონი, ერთი პატარა რეზოლუციით, მაგრამ ეკრანიც ფიზიკურად პატარაა. მეორე სმარტფონს კი აქვს ფიზიკურად უფრო დიდი ეკრანი, მაგრამ რეზოლუციაც უფრო დიდი, რომელზე იქნება პიქსელები უფრო მჭიდროდ. ამისთვის დამჭირდებოდა მეხუთე კლასის მათემატიკის გამოყენება, კალკულატორის მოშველიება და მომიწევდა, რომ გამომეთვალა ორივე ეკრანზე პიქსელების რაოდენობა, შემდეგ ეკრანების ფართობი და გამომეთვალა თუ მაგალითად სანტიმეტრ კვადრატზე რამდენი პიქსელია ერთ ეკრანზე და რამდენი მეორეზე და ესეთნაირად შემედარებინა. ეს ყველაფერი რომ არ დაგჭირდეს, არსებობს პირდაპირ ისეთივე მახასიათებელი, როგორიც არის PPI და პირდაპირ მიგვითითებს პიქსელების სიმჭიდროვეზე. იდეაში მაღალი რეზოლუცია ნიშნავს მართლაც უფრო მკაფიო გამოსახულებას, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი და პირადად მეც 300 PPI-ის ზემოთ თვალით ფიზიკურად სხვაობას ვერ ვამჩნევ და თან საქმე იმაშია, რომ მაღალ რეზოლუციას აქვს მინუსებიც, მაგალითად თამაშებში FPS-ი გექნება უფრო დაბალი და სმარტფონიც უფრო მალე დაგიჯდება შედარებით ვიდრე დაბალი რეზოლუცია რომ ქონოდა. ზოგ სმარტფონს აქვს რეზოლუციის შეცვლის შესაძლებლობა სეტინგებიდან, ზოგსაც არა აქვს.
მე ერთადერთი რაც შემიძლია გირჩიო ამ საკითხში ის არის რომ ნუ გადაიხდით ახას იმაში რასაც ვერ ხედავ დანარჩენი უკვე შენ თვითონ დასკვნები უნდა გააკეთო და ალბათ მარადიული კითხვა როგორი ტიპის ეკრანია უკეთესი IPS-ი თუ AMOLED რა თქმა უნდა არც ერთი არ არის უკეთესი ორივე აქვს პლუსები და მინუსები და თითოეულ ადამიანმა აქედან გამომდინარე უნდა გადაწყვიტოს რომელი იქნება პირადად მისთვის უკეთესი რაც შეეხება AMOLED ეკრანის პლუსებს ეს არის იდეალური შავი ფერი თუ შეხვალ შენსადმე ოთახში სადაც სინათლის არანაირი წყარო არ არის და გახსნი სრულიად შავ ფოტოს პირველი რასაც იფიქრებ არის ის რომ smartphone-ი ხომ არ დაუბლოკე იმიტომ რომ შავი ფერის პიქსელები AMOLED-ზე არანათებენ არის მართლა იდეალური შავი რაც არის ძალიან მაგარი ზუსტად ამ მიზეზის გავლენით ასევე AMOLED ეკრანები გაცილებით ნაკლებ ენერგიას მოიხმარენ ვიდრე IPS ეკრანები რაც შეეხება მინუსებს ყველაზე სერიოზული და ისეთი მასშტაბური პრობლემა ჩემი აზრით რაც არის AMOLED ეკრანებში ეს არის ეგრეთ წოდებული შიმი ანუ მუშაობის პროცესში ეკრანი ციმციმებს ჩვენ ამას თითქოს ვერ ხედავთ იმიტომ რომ ამ ციმციმებს ტვინი ასწორებს მაგრამ თვალი მაინც აფიქსირებს ტვინიც ამ ციმციმის ესე ვთქვათ დაფიქსვაში რაღაც ენერგიას ხარჯავს ამიტომ ჩვენ თვალები გვეღლება თავი ვტკივდება და არის უსიამოვნო შეგრძნებები ამ პრობლემის მოსაგვარებლად არის პროგრამული უზრუნველყოფა ფუნქცია რომელსაც ეწოდება DC dimming-ი და ზოგიერთ მოწყობილობაზე რომ AMOLED ეკრანით ეს DC dimming-ი ავტომატურად არის ჩართული ზოგ მოწყობილობაში შეიძლება ჩართვა და გამორთვა ზოგიერთ წარმოებელს კი საერთოდ არაა გათვალისწინებული DC dimming-ი და უეჭველი უნდა იტანჯო და გეტკინოს თვალები და თავი შემდეგი ყველაზე გავრცელებული პრობლემა AMOLED ეკრანებში ეს არის ეგრეთ წოდებული ბარნი. ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაც გამოსახულება, ესე ვთქვათ, იგლიქება ეკრანზე. მაგალითად, შეიძლება შენი ფოტო ან Facebook-ის აიკონი დარჩეს ეკრანზე მკრთალად, ვარდისფერ ფერში და განსაკუთრებით ეს შესამჩნევია თეთრ ფონზე. ეს გამოსახულება არსად არ წავა და ეს ხარვეზი ზოგადად არ გვარდება არანაირად. AMOLED ეკრანის მინუსად მე პირადად ესეც მიმაჩნია, რომ არის შედარებით ძვირი. თუ ეკრანს გატეხავ, მისი შეცვლა ბევრად მეტი დაგიჯდება, ვიდრე IPS ეკრანის შეცვლა დაგიჯდებოდა და თუ მხოლოდ შუშა გატეხე და არა ეკრანი, ამ შუშის შეცვლაშიც იაფად ნამდვილად ვერ გამოხვალ, იმიტომ რომ AMOLED-ზე შუშის შეცვლა ტექნოლოგიურად ძალიან რთულია, საერთოდაც არ არის რეკომენდირებული და ხელოსნები ამაში ცოტას ნამდვილად არიღებენ. IPS ეკრანების პლუსია ის რომ შიმი არ აქვს, ყოველ შემთხვევაში ისეთი რომ თვალიან თავი აგატკიოს და ის რომ იაფია როგორც თვითონ ეკრანი, ასევე მისი შეკეთება და სერვისი. რაც შეეხება მინუსებს, ალბათ მთავარი მინუსი ის არის რომ შავი ფერი არ აქვს, შავი და შავი ფერი ანათებს. როგორი ფერის ფოტოც არ უნდა გახსნა, როგორი კოდირების შავიც, ნელ ოთახში სადაც სინათლის წყარო არ არის, ეს ეკრანი მაინც გაანათებს. მინუსად შეიძლება ჩავთვალოთ ასევე ისიც, რომ მედენს მოიხმარს ვიდრე AMOLED ეკრანი და უნდა აღნიშნო ის ფაქტიც აუცილებლად, რომ ბარნის მსგავსი რაღაცა ახასიათებს IPS ეკრანებსაც, რასაც ეძახიან Ghost Image. ანუ გამოსახულება რაღაც დროით ეკრანზე ილექება და შემდეგ კი ქრება. ჩნება მაშინ, როცა ეკრანია გახურებული, როგორც კი ეკრანი გაგრილდება და ნორმალურ ტემპერატურას დაუბრუნდება, ეს გამოსახულება ცხრება და სწორედ აქედან მოდის მისი სახელი. და რაც შეეხება ფერებს, AMOLED ეკრანებს ახასიათებთ უფრო ისეთი ჟღანჟღალა ფერები, IPS ეკრანებს კი უფრო რეალურთან მიახლოებული, ეს უკვე გემოვნების ამბავია, ზოგიერთ ადამიანს ისეთი ფერები უფრო მოწონს, ზოგიერთ ესეთი, ამიტომ ეს რა თქმა უნდა შენით უნდა გადაწყვიტო. ის თუ როგორ შეამოწმო მეორადი smartphone-ი უშუალოდ და ვიღაც უცხო ადამიანისგან ყიდვისას, ცალკე ორცელი ვიდეოს თემაა, მაგრამ ახლა გეტყვი იმაზე, თუ რა რისკები არსებობს smartphone-ის უცხოეთიდან გამოწერისას და რა არის გასათვალისწინებელი. საქმე იმაშია, რომ ამერიკაში, ჩინეთშიც და ევროპაშიც არსებობს უამრავი smartphone-ი, რომელიც მხოლოდ ერთი კონკრეტული ოპერატორის სიმბარას კითხულობს. თუ შენ გამოიწერ ესეთ smartphone-ს, შენ სიმბარას არ წაიკითხავს და დაგჭირდება კოდის მოხსნა. გააჩნია რა ოპერატორზეა და კონკრეტულად რა ბრენდის ან რა მოდელის smartphone-ია და აქედან გამომდინარე შეიძლება უკვე კოდი მოხსნა უფასოდ, მოხსნა იაფად, შეიძლება $150 არ გეყოს და შესაძლებელია ისიც რომ კოდი საერთოდ ვერ მოხსნა და დაგჭირდეს ეკრანის გაყიდვა ან პლატის შეცვლა, რომ ერთი ნორმალური ტელეფონი გამოგივიდეს. ხშირია შემთხვევები, როცა გამყიდველი გიგზავნის საკუთარ პირად ტელეფონს, ბუნებრივი არ უნდა რომ ტელეფონში ჩატოვოს თავისი პირადი ინფორმაცია, ამიტომ RSS-ებს გიგზავნის თითქოს ადამიანს არაფერი დაუშავებია, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ ადამიანს უზარმაზარი ალბათობით შეყვანილი ექნებოდა საკუთარი აკაუნთი, იქნება ეს Android-ზე Google-ის აკაუნთი თუ iPhone-ზე iCloud-ი. ესეთ შემთხვევაში, ესე დარესეთებული ტელეფონი შენ ჩამოგივა დაბლოკილი და ამ ბლოკის მოხსნას დამოკიდებულია მოდელზე, ოპერაციული სისტემის ვერსიაზე და ასე შემდეგ, შეიძლება მოხსნა უფასოდ, შეიძლება იაფად, ან შეიძლება საერთოდ ვერ მოხსნა. და ამიტომ სელერს უნდა თხოვო, რომ სანამ დაარესეთებს, ჯერ მოაშოროს საკუთარი აკაუნთები, ან დაარესეთოს აკაუნთებიანად, მაგრამ გააქტიუროს ტელეფონი და ისე გამოგიგზავნოს. რაიმე დამატებითი კითხვების შემთხვევაში, იცი სადაც უნდა დაბოსტო. გამომდინარე იქედან, რომ Bluetooth-ზე ბაზარზე არსებულ ყველა smartphone-ს აქვს უნიშნელო მახასიათებლად ითვლება.
მაგრამ ძალიან პოპულარულია Bluetooth აქსესუარები და თუ შენ გაქვს Bluetooth ყურსასმენი, gamepad-ი ან ნებისმიერი სხვა Bluetooth აქსესუარი, smartphone-ის შერჩევამდე დარწმუნდი, რომ მას აქვს იგივე ვერსიის Bluetooth-ი და სტანდარტები, რაც შენს აქსესუარს, ან უფრო მაღალი, წინააღმდეგ შემთხვევაში შენი აქსესუარისგან მაქსიმუმს ვერ მიიღებ, იმიტომ რომ smartphone-ისგან იქნება შეზღუდული. სახის ამოცნობის ფუნქცია საკმაოდ მარტივი და კარგი რამეა, ამიტომ ბაზარზე არსებულ თითქმის ყველა smartphone-ს აქვს. ნებისმიერ შემთხვევაში სახის ამოცნობა ხორციელდება კამერით, რომელიც ამ ფუნქციის გააქტიურებისას ინახავს შენი სახის ფოტოებს და როცა ვცდილობ რომ სახით გამბლოკო, ეს კამერა ისევ გიყურებს და იმ სახესაც ხედავს, ადარებს იმ სახეებს, რომლებიც უკვე შენახულია თავის მეხსიერებაში. თუ იქნა და მთხოვა განგიბლოკავს, თუ არ იქნა, რა თქმა უნდა, არ გაგიბლოკავს. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს ფუნქცია რეალიზებულია ან 2D კამერით, ან 3D კამერით. რაც შეეხება 2D კამერას, 2D კამერა არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი კამერა, რომელიც იღებს აბსოლუტურად ჩვეულებრივ ფოტოებს. თუ სახის ამოცნობა ესეთი კამერით ხორციელდება, მინუსად შეიძლება ჩავუთვალოთ ის, რომ მოსარტყოება ფაქტიურად არანაირი არ აქვს, იმიტომ რომ ესეთ smartphone-ს საკმარისი აჩვენო მისიმე პატრონის ფოტო და ეგრევე შეგიშვებს მასში. მაგრამ პლუსებიც აქვს ბლომად, პირველი ის, რომ smartphone-ის ფას საერთოდ არ აძვირებს, იმიტომ რომ selfie-ის კამერა ასრულებს ამ როლს და არ არის რაიმე დამატებითი კამერები, საყიდი იმისთვის, რომ სახით გამბლოკვის ფუნქცია, ესე ვთქვათ, მოხდეს. და ასევე პლუსად შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ კამერის ჭრილი იქნება ძალიან პატარა, იმიტომ რომ იქნება უბრალოდ selfie-ის კამერა და არ გვექნება ისეთი უზარმაზარი ნოჩები, ეგრეთ წოდებული, როგორიც გვაქვს iPhone-ში ან Huawei-ში. რაც შეეხება 3D კამერას, აქ უკვე ყველაფერი არის პირიქით. პირველი მისი პლუსი არის ის, რომ მოსაფრთხოებებს თვალსაზრისით ყველაფერი არის იდეალურად, იმიტომ რომ არ იღებს ჩვეულებრივ ბრტყელ ფოტოს და თუ მე სხვისი smartphone-ის გამბლოკვა მომინდება სახით, რომელიც ჩემი არ არის, დამჭირდება აუცილებლად მისი მეპატრონის ორეული ან მეპატრონის თავის, ესე ვთქვათ, სრულყოფილი 3D მოდელის შექმნა რეალურ სამყაროში. რაც შეეხება მინუსებს, ეს არის ის, რომ ფას smartphone-ისა საკმაოდ აძვირებს და ამას გარდა, თუ ესეთი სახით არის რეალიზებული სახით გამბლოკვის ფუნქცია, ეგრეთ წოდებული ჭრილი, ნოტჩი და ჩოლკა smartphone-ში იქნება ბევრად უფრო დიდი, იმიტომ რომ ჩვეულებრივი 2D selfie-ის კამერის გარდა საჭირო იქნება დამატებით 3D კამერის შეძენა, რომელიც დამატებით თან ხაღირს და მეტ ადგილსაც იკავებს, ვიდრე მარტო და უბრალოდ ჩვეულებრივი 2D კამერა დაიკავებდა. ამ საკითხზე რაც შემეძლო, მე უკვე გითხარი და შენი გადასაწყვეტია, რომელი არის შენთვის უკეთესი ვარიანტი, რომელი ჭირდება და რომელი არა. Smartphone-ის დატენვის სისწრაფე ის პარამეტრია, რომელიც ბევრისთვის შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს. აქ თითქოს ყველაფერი არის ძალიან მარტივად, რაც უფრო მეტი ვატი შეუძლია smartphone-ს დატენვა, მით უფრო სწრაფად დაიტენება, მაგრამ მარკეტოლოგები, რისი მარკეტოლოგები იქნებოდნენ, რაიმე ვირეშმაკობა აქაც რომ არ მოეფიქრებინათ. მოკლედ, ძალიან ბევრი smartphone-ია, რომელსაც შეუძლია ძალიან სწრაფად დატენვა, მაგალითად, ну, თქვათ 100 ვატი. ამის შესახებ უშუალოდ smartphone-ის წარმოებელი კომპანია და მაღაზია, რომელიც ამ smartphone-ს ყიდის, ძალიან ხმამაღლა ამბობენ, ცდილობენ, რომ ეს ინფორმაცია მაქსიმალურად გაავრცელონ და smartphone-ს შეაქონ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ესეთ smartphone-ებს ძირითადად არ მოყვება შესაბამისი სიმძლავრის დამტენი და მოყვება და ყუჩი უდევთ ბევრად უფრო სუსტები, 5-10 ან 15 ვატიანები. და იმისთვის, რომ შენ smartphone-ი დატენო მაქსიმალურად სწრაფად, გიწევს დამატებით უკვე ნორმალური დამტენის ყიდვა. ზოგიერთი ბრენდი ისე გათავხედა, რომ დამტენს საერთოდ ყუჩი არ გიდებენ და USB კაბელს უნდა დასჭერდე. ასე რომ, თუ გინდა თავიდან აიცილო ზედმეტი გაუთვალისწინებელი ხარჯები, ეს მომენტი smart-ის შეძენამდე უშუალოდ წინასწარ გადაამოწმოს.